ყოველ მოსახლეს შეუძლია საყოველთაო ჯანდაცვით მიაკითხოს თავის პოლიკლინიკას, თავის ოჯახის ექიმს, მიიღოს სათანადო კონსულტაცია უფასოდ, რის შედეგადაც მოხდება საჭირო მედიკამენტების გამოწერა. ეს თავიდან აგაცილებს როგორც თვითმკურნალობას, ასევე არასწორი დანიშნულების განხორციელებას. რეცეპტის ინსტიტუტის აღდგენა ეს არის ახალი, კარგად დავიწყებული ძველი. რეცეპტის ინსტიტუტი გვაძლევდა იმის საშუალებას, რომ აგუცილებია თავიდან თვითმკურნალობა. მოსახლემ მიაკითხოს ოჯახის ექიმს. ნუ შეგეშინდებათ იმის, რომ ქრონიკულ პაციენტებზე ის რეცეპტი, რომელიც გამოიწერება, არის ხანგრძლივად მომქმედი, თითქმის ერთი წლის განმავლობაში. ამიტომ ყოველი შეცვლილი მედიკამენტი, ყოველი ახალი დანიშნული წამალი, ყველაფერი იქნება სწორად დაფიქსირებული ოჯახის ექიმის მიერ. ნუ ჩაიტარეთ თვითმკურნალობას. მიმართეთ ოჯახის ექიმს, ამით თავიდან აიცილებთ ჯანმრთელობის პრობლემებს.